მე ვარ ნინო მოსკიფანძე. ვსწავლობ ხეჭავრის საპატრიარქო უნივერსიტეტში. დაახლოებით ერთი დედაჩემ მუშაობდა ხელვაჩავრის რაიონ სოფელ ეჭარისწყალში მდებარე თურქულ კომპანიაში, სადაც სადაც შენდება გესი, იქ მუშაობდა ერთი წლის განმავლობაში, გარკვეული დედაჩემ მუშაობდა ერთი წლის განმავლობაში, გარკვეული პერიოდის შემდეგ ისინი იყვნენ ჩვენთან სახლში მოსლები, როცა დაინახეს ჩვენ სახლში ხატები, შემდეგ იკითხეს თუ ვინ არის მონათლოლია, როცა გაიგეს რომ ჩვენ შვილები ვიყავით მონათლოლი, გამოთქვეს უკმაყოფილება თუ რატო მონათლე შვილებიო. ვინა ეგ? ერთ-ერთმა თურქმა. თურქმა თქვა რომ რატო მონათლე. ხო, ეს თურქი სად მუშაობს? ისევ ამ კომპანიაში მუშაობს ისიც. შემდეგ იმ დედაჩემს უთხრეს რომ თუ ის მოინათლებოდა, დატოვებდა სამსახურს. ასე დედაჩემი შეშინებული იყო, მაგრამ შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, შვილებს ძალიან გსურდა მშობლები რომ მონათლებდნენ და საყოველთაო ნათლობაზე გადავწყვიტეთ რომ ისინი მონათლებიყო და მათაც დიდი სურვილი ჰქონდათ ამის. და ასეც მოხდა, მოინათლენ ისინი არიან საქართველოს წმინდის უნეტარის პატრიარქის ნათლულები არიან. ეს იყო ტელევიზიით გადაიღეს ეს ნათლობა. შემდეგ როდესაც ეს ნახეს ამ თურქული კომპანიის წარმომადგენლებმა, ეს ნათლობა პირადად დედაჩემის და მამაჩემის, როცა ინათლებოდნენ და იცნეს? რა თქმა უნდა, იცნეს. და ამის შემდეგ წამოვიდა მასთან დიდი დაპირისპირება დედაჩემის მხრივ, სრულიად უმიზეზოდ. ანუ არანაირი კალენდარი არ ჰქონდა, მხოლოდ მიზეზს ეძებდნენ, რომ გაეშვათ სამსახურიდან, რადგან მათი გაფრთხილება, მამას გაფრთხილებას არ დამემორჩილა. და დაიწყეს რაღაც მიზეზების მოგონება სრულიად უსაფუძვლოდ და უბრალოდ გამოაგდეს ეს გამოუშვი. შემდეგ იყო მიწებზე ძალიან დიდი პრობლემები. ანუ თუ არ გაყიდდი, მაინც ჩამოგარჩვენდნენ რაღაც მიზეს, მაინც. ვიზე თუ არ გაყიდდი? ანუ თუ არ მიყიდდი ამ თურქებს. და ისიც და როდესაც დედაჩემი გამოუშვეს, ჩამოიყვანეს თურქი წარმომადგენელი ქალი. მაგრამ შემდეგ მის ადგილზე სამსახურში დანიშნეს უკანონოდ, რადგან დედაჩემს ჰქონდა კონტრაქტი და ეს დაუშვებელი იყო. აკეთებს. მე თავდანაც გახარჯებს.